Пикис тема. Георги Сухита Шултан. Შედევისა კიდევერთხელ მოგესალმებით, მიესალმებით ჩვენს საყვარელსმენელს, მიესალმებით ჩვენს სტუმარს, მიესალმებით ჩვენს ლანას, ჩვენი სტუმარია ოთო ჯორჯიკია, ოთო ჯორჯიკია რომელიც არის ბევრი ვისაუბრე სანამ ოთო შემოვიდა ეთერში და კიდევერთხელ ვიტყვი რომ ეს არის ჩვენ თანამედროვეობის ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო ოპერა მომღერლი ჩემს ყოველ შემთხვევაში ეს არ ვიცი, ვიკამათოთ. ვისაც სურს და მწვანე საქართველოს ჯანმრთელი მომავალი ასეთი Facebook ჯგუფი გამოჩნდა და ძალიან აქტიური და ამის ინიციატორი არის სწორედ ოთო და ოთო ამ შემთხვევაში არ ყავს როგორც მუსიკოს და მომღერლი, არამედ როგორც საზოგადო მოღვაწე და სოციალური პასუხისმგებლობის პირი, რომელსაც აქვს გარკვეული პასუხისმგებლობა და ასეთი პასუხისმგებლობით უნდა ვიყოთ გამოჩენილი ყველა ჩვენი გარემოს მიმართ, იმ ადამიანების მიმართ, მომავალთაობის მიმართ, რომელიც რო წამოიზრდება რო ვკითხავე მწვანე სადარიო კონდეს ადეკვატური პასუხი რომ აი მწვანე გვაქვს და ლურჯი არ ხო მოკლედ დილამშვიდობისა ოთო დილამშვიდობის მოგესალმებით ლანა გიო მოგესალმებით და ყველა მსმენელს მიესალმები ძალიან საინტერესო არის წამოწყება და საერთოდ დაიწყო ეს ყველაფერი დავიწყოთ და ზოგადად რას თუ ცოტა ხნის წინ გამოჩნდა სოციალურ ქსელში სადაც ყველა გამწევრიანი წლებია უკვე რომ ამ კუთხით ვცდილობ რაღაც აქტიურობას თუმცა ხმალამღებული ცოტა მარტო ვიყავი. უკვე წლებია ველოსიპედითაც დავდივარ, ფეხითაც დავდივარ, რაღაცა უფრთხილდები მაქსიმალურად გარემოს. ვასწავლი ჩემს შვილსაც, რომ კამფეც რო შეჭამს, ძირს არ უნდა დააგდოს, რომ ის მისი სახლია, ეს თბილისიც, გორიც, ხაშურის ქვეყანა მისი სახლია და არ შეიძლება ისე მოქცევა, რომ სახლში რო ვარ ძალიან კულტურულები და სუფთები და გარეთ რო გავდივართ და მაინც და მაინც რო ვერ ვახერხებ თამას. არავის, რა თქმა უნდა, შეურაცხყოფის მიყენება არასოდეს არ მინდა და ამის პირიქით მოწინააღმდეგე ვარ, თუმცა მინდა რომ ადამიანებმა თავის თავი ამოიცნონ, არ ციგარეტის ბიჩოკი არ არის მაინც და მაინც ჩვენი დიდი მეგობარი, ასე რომ რაღაცნაირად შეიძლება ეს რომ შეუძლებელი იყოს გასაგებია, მაგრამ ყველაფერი შეიძლება. რაც შეეხება ამ ჯგუფს, ეს ჯგუფი ჩემ მეგობრებთან ვთქვი ერთხელ რომ ესეთი და ესეთი აზრი მაქვს რომ გავაკეთოთ რაღაცა საინიციატივო ჯგუფი ადამიანებისგან, ჩვეულებრივი მოქალაქეებისგან, ის არის ყოველად აპოლიტიკური, ყოველად ემიჯნება ყველანაირ პოლიტიკას. ეს არის ჩვეულებრივი ადამიანები, ჩემი უბნელები, ჩემი მეგობრები, ჩემი არამეგობრები, ჩვეულებრივი ადამიანები, რომელსაც აქვთ ეს ინიციატივა, რომ რაღაცნაირად თბილისი შევინარჩუნოთ სუფთად, საქართველოს შევინარჩუნოთ სუფთად და მაქსიმალურად მივხედოთ იმ კატასტროფულ მდგომარეობას, რომელიც რეალურად დღეს არის ქალაქში რა. ჩვენ ხო ჩვენ არ ვენდობი, მე მაგალითად არ ვენდობი იმ კლუბებს, რომელიც ტარდება და რომელიც იძახიერო საქართველოს, ანუ დედაქალაქში არის, ჩვენ არ დამაკმაყოფილებელი. ხო ვერანაირად ვერ იქნება ვერც ერთი წესის დაცვით, თუნდაც ვიზუალურად ჩანს ეს ყველაფერი და თუნდაც ჩვენ გვზნობთ. ქვეყნიდან რომ გადი, ჩვენ ქვეყნიდან რომ გადიხარ და სხვა ქვეყანაში რომ მიდიხარ, გვზნობთ რომ ჰაერი ხვდება სხვა ქალაქში. ანუ სულ პირველი ეს ხვდება და ამ ეს განსხვავება პირველი არის ეს რომ ნებისმიერ სამწუხაროდ ნებისმიერ სხვა ევროპულ ქალაქში ბევრად კარგი ჰაერი გვხვდება და ანუ ჩვენ რომ ბაქი ვუკობთ რომ ჩვენი ბუნება, ჩვენი ჰაერი, ნელ-ნელა ეს ჩვენი ბუნება, ჩვენი ჰაერი უბრალოდ რაღაცა გამოთქმად დარჩა და არა რეალურად, ანუ არ არსებობს. გეთახმები გიორგი, რა თქმა უნდა. ხე არის სიმწვანე, არის სიცოცხლეს რომ მოსვიძახი და ის ხეები რომელიც ახლა და სტუმრად ვიყავი სპორტის სახლის მიმდებარე ტერიტორიაზე და ხო გაუსაძლისი მდგომარეობაა და კიდე შენდება შეგნით რაღაცა. კიდე შენდება. გუშინ ვიყავი ზუსტად მე ფეხით მოვიარე, მაინტერესებს და აიონიდან რო გამოვედი ეს სარკაზმი თქვი რომ საოცარი ხედი გაქვს თქო რა, იმიტომ რომ ანუ სადაც არის ეს ჩაყრილი უკვე საძირკველი და ეს არმატურა ამოწეული ხო? ანუ დაახლოებით რო გავზომე მეტრი ნახევარი 2 მეტრში აიონიდან უკვე უნდა იყოს
მოპირდაპირე ან კორპუსი და სარეცხის ის რო გააკეთო თოკები ჩათალი მეზობელს ჩამოართმევ ხელსი არა ხელი ჩამოართვა რა ერთი თოკი უნდა გააკეთოთ იმიტომ რომ იმანაც რო გააკეთოს არ არის აი ხო ხედავ ეგეც მე სადაო იქნება მე სულ მაინტერესებს ამ ადამიანების გონებაში ჩამახე და ვინ წიდულობს ვინ საშენებს კი არა იმიტომ რომ ესე იგი არის მოთხოვნა ხო როდესაც წიდულობენ ადამიანები მაგრამ მოდი ისევ დავუბრუნდეთ თქვენს თემას მე რა მაინტერესებს ისიც საკმაოდ ესეთი დიდი გამოხმაურება მოყვა იმიტომ რომ ყოველდღურად ვკითხულობ სხვადასხვა ცნობილი თუ არაცნობილი ადამიანების პოსტებს. მაგრამ თქვენგან მაინტერესებს როგორია განწყობა მათ, იმიტომ რომ სამწუხაროდ ხშირად გვსმენია ხოლმე ასეთი რაღაც, რომ აი ჩვენს ქალაქს არაფერი ეშველება და აი მაინც არაფერს შეეძლო. არაფერს შეეძლო და რა. სკეპტიკური განწყობა არის ხოლმე. ამ შემთხვევაში როგორი გამოხმაურება მათი მხრიდან? საბედნიეროდ არსებობენ ადამიანები, ვინც აი ეს ხელს ესე მარტივად არ იქნებენ. ვერაფერს ვერასოდეს ვერ შეცვლი. თუ არ ბოდიში და დაინძრევ ეს ცოტა უხერხულია. თუ არ იბრძოლებ, თუ არ გაირჯები, არ არის ესე ჩემო მეგობრებო და ჩემო საყვარელო ადამიანებო, რომ აი უბრალოდ ესე ჰაერზე გავხდეთ უცებ ევროპული სახელმწიფო ან ჰაერზე გავხდეთ რაღაცა დიდი ევროპული ოჯახის წევრი, რის გამო ევროპა არ არის მხოლოდ რაღაცა შენობების და რაღაცების ერთობლიობა. ეს არის რაღაცა თავისუფალი აზროვნება და აზროვნებას თუ არ შევიცვლით იმისკენ, რომ ჩვენ თუ არ გავაკეთებთ, არ გამოვა, ესე პირდაპირ კომფორტში და პირდაპირ ოქროს ჯამში ვერ ჩავარდებით, ხო რაღაცა უნდა გავიაროთ, რაღაცა უნდა გავაკეთოთ, რომ რაღაცას მივახციოთ. ამ შემთხვევაში ერთობლიობა ადამიანების ერთად დგომა უკვე რაღაცის სიმბოლო, ეს დიდი ძალაა. ეს არავინ არ თხოვს არავის, რომ ვიღაცამ რაღაცის გულისთვის რა თავის გულისთვის ეს ხო არ არის, ხე ხო არ დარჩება, ვიღაცა ხო არ წაიყოს მართლა ამ ხეების რაღაცა ჯგუფს, ერთი ხე კაი წაიყოს, ყველა ხეს ხო არ წაიყებს რა. და მიუხედავთ ამ ხეებს, მიუხედავთ ყველაზე გიომ რას თქვა წეგანო, სიმწვანის პრობლემა, არა მარტო სიმწვანის პრობლემაა. პრობლემა არის უკვე რამოდენიმე ათეული წელი, ეს გუშინ და გუშინ წინ და იმის წინ კიდე არ დაწყებულა, ტეკდათვალიერება. მისმის ადრეც ვილაპარაკე ინტერვიუში, რომ ყველა იტყვის, რომ აი ჩვენ რა ვქნათ ამ ანქანას ვართ, ეს სადღაც რაღაცა უნდა დამთავრდეს, რაღაცა დამთავრდეს და უკეთესობა უნდა დაიწყოს. მაგრამ ეს ჩვენ ვერ ვხედავთ ამას, რომ ვხედავდეთ აი ამ ტყვიის შემცველობას, ამას რომ ჩვენ ვერ ვხედავთ და ამიტომ რასაც ვერ ვხედავთ ამ ყველაფერზე, მაინც რაღაცა ისეთი ისე ვაქვს საუბარი გვაქვს, რომ აი ეხლა არა და მერე, ეხლა არა და მერე, ეს ეხლა არა და მერე, ძალიან საავლელი შედეგებამდე მივიხავართ. მივედით უკვე, იმიტომ რომ ანუ სტატისტიკურად, ანუ სწორედ სიმსივნო დაავადებით და რისკი ძალიან დიდია იმ ადგილებში, სადაც მაგალითად აი ეპიცენტრია, მაგალითად პეკინის და საბურთალოს ქუჩის კვეთა, ეს არის კრიმინალი. მაგ უკვე სულ ვიცახ ჩემი მეგობარი ცხოვრობს და ხო გულწრფელად ვთხოვრო, ნერვიულობ, რომ მოდი სადმე გარეუბანში იყიდები და სანამ ეს ყველაფერი მოგვარდება და სანამ, იმიტომ რომ ჩვენ ეს ავტოპარკი გასაახლებელია, კანონ საკანონმდებლო დონეზე ჩვენ ამაზე საზოგადოებრივი ტრანსპორტი არის. ეხლა პირველი ვინც ვერ გაივლის ტექდათვალიერებას არის 19-19% ალბათ. და სწორედ დღეს ჰქონდა პრესმე მოხილვაში, რომ 153 ახალი ავტობუსი შემოვიდა, პირველი ვთქვი, რომ იმედი მაქვს, რომ მას მაინც ექნება ეს ეკოლოგიურად, ანუ სისუფთავე და რომ გაივლის ერთი წუთი ეს ბუღი არ დგას. გეთახმა ინტერესებს. ფოტოშოპის მე ტელეფონზე ვისაუბრეთ ჩვენ, მე უბრალოდ მინდა და მაინტერესებდა, რომ ამ ჯგუფს და განსაკუთრებით ოთოს არ აქვს ეს პოლიტიკური ინტერესი, იმიტომ რომ საქართველოს იმდენ პოლიტიზირებული ნებისმიერი თემა იმდენ პოლიტიზირებული, რომ ყველა ადამიანი თუ რაღაც კარგის კეთებას იწყებ, ანუ ფოტოშოპის აქვს მიზეზი იმისა, რომ ყველა ხელმოქმედი მე და ყველა რაღაცა საზოგადოებრივი აქტივისტი ყველა ძალიან მალე გახდა პოლიტიკოსი და ძალიან ცუდად დაიწყეს. რამეს ხوار გიპირებ? იცით რა, მე რას ჯერ პირველ რიგში ისმინდა რომ თქვა რომ ეს მარტო რაღაცა, მარტო მე არა ვარ. ანუ ჩვენც ვართ და ჩემი მეგობრები არიან, თქვენც ხართ და ყველანი ვართ. ეს უბრალოდ იდეა გავაჟღერე, რომ მეთქი ხوار გაგვეკეთებინა მეთქი და ამას აყვნენ ჩემი ძალიან საყვარელი მეგობრები, ისეთები თქვა როგორც არიან ანიტა რაჭველიშვილი, გოჩა აბულაძე, ნინო მაჩაიძე, გიორგი ონიანი, ესენი ყველანი კარგი მომღერლები კი არიან, ძალიან მაღალი დონის მომღერლები არიან ხალხო, რომელსაც ძალიან დიდი კარიერა აქვს და ძალიან
აი დროც არა, მაგრამ მუსიკოსებზეა საუბარი. რა თქმა უნდა, ეს ყველა თეატრისთვის საყვარელი და ყველა ქვეყნისთვის საყვარელი ადამიანები არიან და ეს ჩვეულებრივი ადამიანური ინიციატივა ამაში არაფერი მიღმა რაღაც არაფერი არ არის. კონტექსტები არ აქვს ამას. ჩვენ აკვნენ პარტიზანული მებაღეობა ქალბატონი ნატა ფერაძის ახალგაზრდა ხოლმე სტუმართ ამ თემაზე წარმომადგენლები. აკვა ტოიოტა პრიუსის აკხას გაუსამროს ტოიოტა პრიუსი არის ჰიბრიდული და ეკოლოგიურად სუფთა მანქანები და სხვათა შორის აკვე მინდა ვთქვა რომ მანქანები რომლებიც მუშაობენ გაზზე ისინი ბევრად ეკოლოგიურია ვიდრე თქვა დიზელზე და ჩვეულებრივ ანუ ბენზინზე იმიტომ რომ ეს ევროპაში უკვე დაიწყო წარმოება ანუ იყო საკმაოდ ქარფნულად გამოდის გაზზე და ნელა გადადიან უკვე ეხლა ელექტრომობილების თაობა რომლებიც არის აბსოლუტურად ყველაზე მისაღები ქალაქის პირობებში და ქალაქის განემო ძალიან მაგრად უფრთხილდება. ხო და აი ამას აყვნენ ადამიანები ეს ნუცუბიძის 77 რომელსაც ვიყავთ ჩვეულებრივი ადამიანები რომელსაც პრობლემა აქვს სადაც რაღაცა კორპუსებს უდგავენ. ხო ისეთი ლამაზი ბაღი აქვს და 500 ძირიხი აქვს დარგული. ესეთი ლამაზი ბავშვები გდარბიან ის პატარა ოაზისიც უნდა მოისპოს იდეაში და არ შეიძლება ესე ა კიდე ერთი რაც მთავარია და რაც ყველაზე დიდი პლუსი ამ ყველაფერს რომ ჩვენ არა ვართ ესე ცოტა უხერხულად ბნელი ხალხი არა ვართ რა არავის არ ეგონოს რომ ვიღაცა არის შენების წინააღმდეგ მაგრამ რაღაცას რომ აშენებს შედავოცულა და კაი ადამიანი შენებელი კაცი ხარ ხო არსებობს მაგრამ გააკეთე ისე რომ ამ შენებით არ დააზიანო ან ბაღი და თუ აშენებ აუცილებლად ეს უნდა მე მგონი პროექტში უნდა იყოს უნდა ჩაიდეს რომ აუცილებლად უნდა გაშენდეს იქვე რაღაცა ტერიტორიაზე ბაღი და პარკი რაღაცა ესეთი ზონა სადაც ბავშვები თამაშები ხეები იქნება სიმწვანე იქნება და იმ გარემოს მაქსიმალურად იმ შეუწყობს ხელს არმედეს კომპანია დაასახლა ერთ-ერთმა კომპანიამ ისინი საკმაოდ ესეთი ჭიდრო დასახლება გააკეთა და ღამე ვიყავ ისტომრად და რო გადმოვიხედე ამდე ყველაფერი მწვანე იყო და დილით რო გათენ და ჩავედი ანუ სტადიონი კაუჩუკის ხე პლასმასის რაღაც ანუ ყველაფერი იყო სათამაშოები იყო და ისე შემცხომ რატომღაც რომ სულ მგონია რომ გატყუებე ხო ესეთი შეგძნება ანუ ყველგან სადაც შენებლობები არის ან იქნება ან თქვა ყველგან უნდა იყოს ახლოს უნდა იყოს ეს სკვერი ანუ ცოცხალი ხე უნდა იყოს ახლოს თორე მე თუ ცხოვრობ თქვა დიდუბეში მთაწმინდის იმედად ვერ ვიქნები იმიტომ რომ მთაწმინდა შონსერდ მე მინდა აქვისონ თქო სადაც აქ მინდა რომ ხემ კონდეს და არა ანუ არა აქ ვიდავიდიან და საწმინდაზე ისე სასუნთქად მიდიოდი ანუ ყველა უბანში უნდა იყოს ეს ფილტვი ეგრეთ წოდებული საიდანაც ჩვენ ჰაერი გვექნება და მსმენელი ყავს ჩვენ დილამშვიდობისა მოგესალმებით დილამშვიდობისა ლანატა გიორგი დიახ მე ასაკიანი ხარში ვარ და ბე რომან გავლენი ეს შენობები თვითონ არა მოდია სოფოები დიახ და დაუწმინდოთ ტვინი იმ ხალხს ვინც კალათდებიან სხამებზე და აძლევენ უფლებას აი ამ შენებლობებს და მეორეც ფეხდაცვარიელება იმიტომ კი არ მოსწეს ჩემის აზრით იმიტომ რომ იქ იყვნენ ისეთი ადამიანები რომლებიც ჯიბებს ისქელებდნენ და ფეხდაცვარიელება იყო ფორმალური აი ამან მოიტანო ყველაფერი ესე ჩვენ უნდა ვებრძოლოთ იმ ჩვენ არჩეულ პიროვნებებს რომლებიც აკეთებენ იმას ყველაფერს რაც ხალხი საწირააღმდეგო აი ეს არის პირველი დიდი მადლობა. მადლობა თქვენ ზარისთვის. ეს თოლერებაზე მისი მინდა დავუბრუნდა, იმიტომ რომ მე მახსოვს, როდესაც ტექნოლოგიები იყო. მე მაშინ პატარა ვიყავდი, მამაჩემს დავყავდი რა და მახსოვს იყო რომ ფარებს შეხედავდნენ და სტიკერს მეტი იქ არ ხდებოდა, ანუ არც ქვემოდან შეხედვა, არც თქვათ მაყუჩი კონკრეტული სენსორის მოთავსება, რომელიც გაზომავდა გამონაბოლქვის თქვათ რამდენად ხო, ანუ მუშაობ თუ არა კატალიზატორი და ასე. ანუ იქ არაფერს არ ამოძე, უბრალოდ ნატურებს როგორ მახსოვს ესე მახსოვს, სანზონაში იყო ეს ერთი ტექტატორების პუნქტი და იქ მახსოვს რომ ანუ ანთეს ფარები ციმციმად მუშაობს და არ მუშაობს და ის სტიკერი დაახლოებით 2 თუ 3 წლიანი მიაკრეს ჩვენს საქარე მინეს და ეს იყო ჩვენი დათვალიერება და აქ დამთავრდა. აკაც მინდა ვთქვათ ეს ახლა რომ იწება ეს თემა, იმიტომ რომ ძალიან არ თუ ისე უსაფუძვლო დაიწყეს იმაზე საუბარი იგივე ანუ ამ კონკრეტული თქვათ
ვთქვათ, კატალიზატორში რაც თავსდება, ანუ ამის გაქირავებაზე იყო უკვე საუბარი, რომ ამას ტექნოთოლერებისთვის მოხცემდნენ, დაივლი ტექნოთოლერებას, მე ამას გამოიღებდი, მიცემდი სხვას, ანუ ეს ყველაფერი უნდა იყოს, ანუ საპატრულო პოლიციის ზონაზე, რომ მას ქუჩაში რომ შეეძლოს გაგაჩეროს, შენ თუ გაქვს სტიკერი, ვთქვათ, იგივე მაინც შეიძლება გადამოწმება, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში, რატომღა ჩვენ ქართველები ძალიან ესეთი კარგი მოფიქრების უნარი გვაქვს ხოლმე და რაღაცებიდან საკმაოდ მოხერხება ვძვრებით ხოლმე საჩვენოთ რა და ისევ ჩვენ თავს ვიზიანებთ მერე. ამ შემთხვევაში ტექნოთოლერებაზე უნდა იყოს ის, რომ მონოპოლია არ იყოს კონკრეტულ იმ მასალაზე, რომელიც ვთქვათ უნდა მოთავსდეს, ანუ ამ კონკრეტულ ავტომობილებში, იმიტომ რომ მაგაზე იყო რომ სულ რამდენიმე შემომტანზე იყო მერე საუბარი და მე რაღაცა როცხდება ხოლმე ზოგი სამთავრობო პირებს აბრალებს, ზოგი აბრალებს კონკრეტულ ბიზნესის მონოპოლიას და ასე შემდეგ. ანუ ამ შემთხვევაში ჩვენი ეს ჯგუფი, რომელიც ვართ, ეს კარგი იქნება, რომ ნებისმიერ თემაზე გქონდეს ჩვენი, ვთქვათ, ან ისე თუ არც ერთი ნაბიჯი უკან არ უნდა გადადგოთ იმაზე, რაც შეეხება ამას. მოდი სმენელს მოусმინოთ კიდევ ერთ და შემდეგ დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა. თემა კი არის კარგი, აქტუალური, აუცილებელი, მაგრამ ვინ ვისმენს ნეტალი? ეს არაერთხელ საუბრობთ ხოლმე ჩვენ რადიოთი, მაგრამ მნიშვნელობა აქვს იმას, ვინ გვისმენს. აი ახლა თქვენ გაზეთების მიმოხილვას რვაკეთებთ შაბათს, რობერტ სტურო ამბობს, ვეღარ ვცნობ მეგობრებს, რომელიც სკამზე დასწრნენო. ესე იგი, სანამ იქნება ეს თქვენ რასაც საუბრობთ გამწვანება, ორ ქალაქს დავასახელებ, კიევსა და ტაშკენტს, სიმწვანეში ჩაფლული და როგორც დეგოლმა თქვა, ესე იგი მე არ მინახავსო ბახში გაშენებული ქალაქი კიევზე. მე არ ვიცი, აი ეს მართლა ეთინა მსმენელმაც რო თქვა, ეს შენობები მისი ამოიზარდა და მერე ეს ხელისუფლება და მერია არ მუშაობს, რატომ არის საცობები, ანუ გაჭედილი ტრანსპორტი? იმიტომ არის გაჭედილი, რომ ეს სახლები და არც უკაცრავად პასუხი, არც კანალიზაცია ატარებს, არ არის გათვლილი ეს შენობები. კარგი იქნება, რომ მოგვისმენდეს ვინმე ისეთი და ვინაიდან თქვენ გამწვანებაც ჩართეს, ქარები რო გვაწუხებს, გაჩეხილია ქარსაცავი ზოლები და როგორ ჩანს ის წყობილება უფრო მეტად აზროვნება და ვიდრე დღეს, მაგრამ კარგია გვისმენდეს ვინმე და თუ ეს გზა ტადრამდე მიგვიყვანს. აუცილებლად ყველანაირ გამოხმაურებას მოყვება ხოლმე შედეგი. ერთი ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო და დარეკეთ და ერთი რაღაც მინდა ესე ვინ გვისმენს? თავი არის ერთმანეთს მოგუსმინოთ და ჩვენ ბევრი უნდა გავხდეთ. ჩვენ უნდა ერთხელ და სამუდამოდ მივიდეთ იმ მდგომარეობამდე, რომ ჩვენ უნდა მოვასმენინოთ, ჩვენ უნდა მოვითხოვოთ ის რისი უფლებაც გვაქვს და ჩვენ გვაქვს ამის უფლება. ესე მაშინ ამოდის, რომ უნდა დავდგეთ და უყუროთ სიტუაციას. იმიტომ რომ ყველა ხელისუფლება როგორც ჩანს მიჩეული არის, რომ რასაც თვითონ გააკეთებს, რომ მე ერთი ვთქვათ რაღაცა პატარა პროტესტი და მორჩა გადადის. არა ხალხო, თუ არ ვიბრძოლებ, ჩვენ თუ არ შევქმნით რაღაცა დგომარეობას ადამიანები ერთმანეთში რაღაცა ერთად დგომით, განა რა არის, რომ კვირაში ერთხელ რაღაცა რო ხდება, ან თვეში ერთხელ რაღაცა რო ხდება, მაქსიმალურად ყველა ეს ხო არ არის ვიღაცა ბელადების მდგომარეობა, ხო არ არის რომ რაღაცა ამბავი? ეს არის ერთმანეთისთვის, ყველა სიკეთისთვის ხალხი უნდა გაერთიანდეს ერთად, ერთი პირი უნდა ქონდეს. ჩვენ რო ერთი პირი ქონდეს, მე ვეღარ აღარ ვეღარ მოგვერევა რა. ეგრე მარტივად არ არის. ჩვენ ლაპარაკობდით წეღანდეთ ერთგარეთ სპორტის სასახლის მიმდებარე ტერიტორიაზე, სადაც ძალიან ხშირად არის ხოლმე საპროტესტო აქციები მერიასთან და ასე შემდეგ. ანუ ეს არის უბრალოდ კონკრეტული პროტესტი გამოითქმება, მერე ამას ხელისუფლება უბრალოდ ან ის ადამიანები, ვინც კონკრეტულ განკარგულებებს გაცემენ ან ნებართვებს, ანუ უნდა იყოს, რომ აღარ უნდა გაიცემოდეს ქალაქის ტერიტორიაზე, ცენტრალურ ქალაქის ცენტრალურ ტერიტორიაზე, რა თქმა უნდა. უკვე გაუსაძლეს მდგომარეობა, უკვე ბევრი დანაშაული არის ჩადენილი და შესაბამისად, ანუ აი ამ ტერიტორიაზე აღარ უნდა, ამას ხო არ ჭირდება
ანუ დიდი ფილოსოფია, რომ თქვათ, რომ დავაკონსერვოთ მოდი ის ტერიტორია, რაც არის და მაქსიმალურად ვეცადოთ, რომ სასწრაფო და სახანძრო ვერ შედის ახლა მან რაზეა საუბარი, რომელ კომფორტულ ცხოვრებაზეა საუბარი. მე სადაც მე გლანში ვიყიდე სახლი, მიუხედავად იმისა, რომ იმასაც შემეძლო საბურთალოზე მეყიდა. ამ კონდა არჩევანი გულსფელთ გავაკეთე არჩევანი გლდანზე, იმიტომ რომ არსაცობა ჰაერიც მეტი მაქვს, პარკირების პრობლემა არ მაქვს. ანუ და კიდე ერთი რომ სათქმელიც მაქვს, რომ მე შემიძლია რომ ადამიანებს უთხარ რომ გადმოდით რა აქეთ, რა კარგია, ანუ 10 წუთია სხვაობა, სადაც უნდა მივიდეთ. გიორგი, სპენელები გულოდებიან, მოვასწროთ, დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა ჩემოყარკებო. გიორგი, შენი ლამაზი ხმა საქართველოს მოედო მალამოსავი და შენ გიყვარეთ. ეს კაცი მომიდა. სიმტერი და მოყარე იძახის ცხვირს ყველაფერში ყოფსო. ვინ კაცი? გაიაროს ამ ქალაქში. ვინ და ივანიშვილზე ვამბობ. გაიაროს ამ ქალაქში და შეხედოს ქალაქს და ცხვირი ჭაყოს იქ სადაც უსამართლობას შენდება. დიდი მადლობა ჩემო. მადლობა თქვენს არისის კიდევ ერთ ეს მეგობრებო. მოგესალმებით. დილამშვიდობისა, მოგესალმებით. მივესალმები თქვენი სტუმრის ინიციატივას. მე აი ფაქტობრივად იგივე საკითხია, მაგრამ აი სხვა მხრივ მინდა გავამახვილო ყურადღება. თქვენ ალბათ იქით ჩემზე კარგად, რომ ის მანქანის მფლობელებიც კი, ვისაც საკუთარი გარაჟი აქვს, არჩევენ რომ შენობის რეზერვში გააჩერონ მანქანა. იქით იქნებ რაღაცა, ახლა ამას როგორც არ უნდა მოусმინოთ ერთმანეთს, ამ პრობლემას ჩვენ ვერ გადავჭრით და იქნებ მიიტანოთ მერიამდე. აი ეს ხო რთული არ არის, რომ აი ადამიანს ხო იცით, თუ დასჭი სიხი არ აქვს, ის ყველაფრის უფლებას აძლევს თავისას. იყოს კანონი, მანქანა არ იდგეს ტროტუარზე, მანქანა არ იდგეს ეზოში, რაღაცნაირად სადგომებიც არსებობს და გარაჟები მაგალითად ჩემი ზოლში ყველა გარაჟიც არიელია და ეს აუქცია მანქანას. აი ეს მინდოდა მე. კი ბატონო, კი. მადლობა თქვენს არის. და მე მგონი სპენელებს უკვე აღარ შემოუშვათ და შემდგომ რამდენიმე საათქმელი. დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა. გამანდაგებს ქიბოს საფ кайხარეთ. კი მადლობა. кайხარეთ. ეხლა ხანდახან აბობენ საფთა კავშირი, საფთა კავშირი. კიჟები კი არის ყველა სანიტარულ პირობებს იცავდნენ, დღეს სახლები რომ მიცეფებულია. სპორტის სასახლე უღამაზესი ადგილის შაბსვანებაში გაოხრეს, ვერ შეხვათ. ეხლა იღეთ ნელადის ქუჩაზე დღეს საბუკერის ფესახია. ახლოსი მეგობარი, უდიდესი ქართველი ოპერის მომღერალი ქირიკო ჯაფარიძის შეეცირა, იქ სახლი მისცეს, მე კი დაანგრიეს. ეხლა რა აშენეს, კაცმა არ იცის, ეს იგი მთელი ქალაქი და სიმაღლინჯე ჩანს. კაცი შვილი ამას ხმას არ აქვს, და რომ მაშინ იყვნენ არქიტექტორი, იყვნენ მეცნიერები, რომელიც ამტკიცებდნენ რისი აშენება ჭირდებოდა. არავინ მაგაზე არ ფიქრობს. ეგ არის სიმაღლინჯე. მე არ მომიკრავს დარაკანა, სიამონები დავანგრებდი ჩემი ხელით იმ შენობას. კარგად იყავით. მადლობა. გიორგი, ერთი რაღაც მინდა უთხრა ყველას, ვისაც გვაწუხებს ეს პრობლემა, კვირა შევიკრიბოთ იპოდრომის პარკში. კვირას 4 საათზე ჩვენ უკვე დაველაპარაკეთ პარტიზანმებაღებს, გამოდით ხალხო იპოდრომის ირგვლივ მაცხოვრებლებო, გლდანში მაცხოვრებლებო, ვაზისუმანში, ყველგან სადაც ვინღაცას გული შესტკივა, ეს არ არის მარტო რაღაცა თბილისის ცენტრალური უბნების პრობლემა. ყველამ დავაფიქსიროთ რაღაცა აზრი, ერთმანეთს შევხვდეთ, ადამიანებთან დაველაპარაკოთ, არ გვინდა მარტო ეს Facebook-ი და ვირტუალურად ერთმანეთს თბილისელები დაველაპარაკოთ, ერთმანეთს ქალაქელები, სოფლელები, ყველა ვისაც რაღაცა გაგვაჩნია ამასთან დამოკიდებულება რა. ეს ყველა ერთობლივი მზაობა რა. ერთად ვიყოთ, გამოვიდეთ. აი თუ გვაწუხებს, მაშინ დაუდგეთ ერთმანეთს. თუ არ გვაწუხებს, მაშინ ვიყოთ ისე როგორც არის. და რა თქმა უნდა არ ქონდეს ხო ეს დამოკიდებულება, რომ მაინც არაფერი ეშველება ამ ქალაქში, იმიტომ რომ ყველა რომ იფიქრებს რომ ეშველება, ეშველება. ერთად ყველაფერს ყველაფერი ეშველება. ჩვენ დარწმუნებული ვარო, ჩვენ კიდევ ბევრჯერ მოგვიწევს ამ სტუდიაში საუბარი ამ თემაზე და იმედი მაქვს, რომ შედეგებზე ვისაუბრებთ, რომ ჩვენი შედეგი იქნება ის, რომ კონკრეტულ ადგილებს სადაც ემუქრებათ, თქვათ, ის რო რაღაცა გაიჩეხოს და რაღაცა ნაცრისფერი შენობა აშენდეს. მოდი ვთქვათ, რომ აი ძალიან მაგარია, ჩვენ შევძელით ის, რომ აქ ეს ნაცრისფერი შენობა აღარ აშენდა და აი აქ დაერგა ხეები. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ოთოს, მინდა გადაუხადო ამისთვის.
სიამონები. ეს არის ჩვენი კომპოზიტორის, ჩვენი საყვარელი ადამიანის, ვაჟა აზარაშვილის იუბილე და ვუმას პინძლებთ ჩვენ. გული ცულით მინდა რომ მივულოს უგუშინ დინამოს თამაშზე ვიყავი, გვასიამონებს ბიჭებო. მოიგეს და რა ვიცი, რამოდენიმე ადამიანი მაქსიმ ყერას ხეროდა და რა თქმა უნდა ეს მისი დამსახურება ეს რაღაცა საოცარი მომხდება. მინდა რომ დიდხანს იყოს ძალიან ძალიან ჩამფთელი და ბედნიერი და დიდხანს იყოს. დიდი მადლობა ოთო სტუმრობისთვის. მე პირობა ვსდებ რომ ძალიან მალე ჩვენ ამ სტუდიაში შევხვდებით, მაგრამ ჩვენ მანამდე კვირას 4-ში შევხვდებით. იპოდრომის ტერიტორიაზე და რა ვიცი, წარმოდება მე და გისურვო, მე კარიერაზე ვერაფერი ვერ ეკითხე და აუცილებლად მოგიწვევ. მე უშუალოდ კარიერაზე სასაუბროთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი გაქვს სასაუბრო ამ კუთხითაც. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ წარმატებები პირველ რიგში კარიერაში, მაგრამ მეორე ეს არის, რომ ჯამთელი ჰაერი თუ არა, ჯამთელი ფილტები თუ არ გვექნება, ჩვენ ვერ ვიმღერებთ, ასე რომ წარმატებებს გისურვებ კიდევ ერთხელ. მადლობა. და გიტოვებთ ამ კომპოზიციას, იმერეს კრისპოტის. რომელიც კრისპოტისთან ერთად შეასრულა და სამწუხარო რა არის, იცი რომ კრისპოტისთან რომ შეასრულა, მე ნახოს ოთო ჯორჯიკია კარგად ბღერის, ხალხი ოთო ჯორჯიკია მანამდე მაგრად ბღეროდა. მოგეს. გასრულა, თორე გიგი არასდროს გაჩნდება, გიტოვებთ ამ სიმღერას. შუდობისა მოგესალმებით ქონოს მე გადაცემა პიგის საათს, მოგესალმებით სრულიად საქართველოს. დილა რადიო ერთზე. დილა რადიო ერთზე. FM 102.5. FM 102.5.